საქართველო 2002 წელი სრული უიმედობა და დეპრესია. მძაფრი ენერგოდეფიციტის პირობებში ბაზარზე მყოფმა ენერგოკომპანიებმა გარემოებებიდან გამომდინარე ხელის მოთბობა განიზრახეს და დაჟინებით ითხოვენ სემეკისაგან ელექტროენერგიაზე ტარიფის გაზრდას. მოთხოვნა დაკმაყოფილებულია, რაც უმძიმეს ტვირთად დააწვა ისედაც დუხჭირ ეკონომიკურ პირობებში მყოფ მოსახლეობას. აგრეთვე ქვეყნის ეკონომიკის ძირითად სეგმენტს, მცირე და საშუალო ბიზნესის სტრატეგიულ სექტორებს. 2002 წლის დეკემბერში საქართველოს ლეიბორისტული პარტიის მიერ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში შეტანილ იქნა სარჩელი ელექტროენერგიაზე ტარიფის გაზრდის უკანონო გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. საქმის განხილვის შედეგად სასამართლომ დაადგინა დაკმაყოფილდეს საქართველოს მოქალაქის შალვა ნათელაშვილის კონსტიტუციური სარჩელი საქართველოს პარლამენტის, საქართველოს პრეზიდენტისა და სემეკის წინააღმდეგ და ცნობილ იქნას არაკონსტიტუციურად ელექტროენერგიის ტარიფის ზრდის შესახებ დადგენილება, რომელიც შეეხება მოსახლეობის ელექტროენერგიის შესაზღვრით ტარიფს. საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ბრძოლის შედეგად 2002-2005 წლებში საქართველოს მოსახლეობის მიერ დანაზოგმა თანხა 4 მილიარდამდე ლარს მიაღწია, რაც უდაოდ შენი გამარჯვებაც იყო. მთელი ამ წლების განმავლობაში არსებული ტარიფი მოსვენებას არ აძლევდა ქვეყანაში მყოფ ენერგომაფიას და 2015 წელს წინასაარჩევნო დაპირებების სრული იგნორირებით ეროვნული ვალუტის გაუფასურების საბაბითა და ბაზარზე მოქმედი სახელმწიფო ენერგომაფიის დაკვეთით ტარიფი ელექტროენერგიაზე უპრეცედენტოდ გაიზარდა. სამართლიანობა მოითხოვს გაცნობოთ, რომ სოხუმის მხარე აფხაზეთში მცხოვრებთ ენგურჰესზე გამომუშავებულ ელექტროენერგიას 40 რუსულ კაპიკად, ანუ 2 თეთრად აწვდის. ქვეყანაში არსებული ტოტალური უმუშევრობის, უპრეცედენტო სიღატაკისა და შემცირებული შემოსავლების ფონზე მომატებული ტარიფი შენი და შენი ქვეყნის ეკონომიკური კოლაფსის გარანტიაა. დავიხსენოთ საუკუნეზე მეტი ხნის წინ სწორედ ცხენძამთრიში წავიდნენ ურიას მოკვლაზე. 100 წლის შემდგომ ივანიშვილის რეჟიმმა თითოეულ ოჯახს შემოუგდო წიწაკების ტყის სახით დაცვირებული გემის ტარიფი და ამას არასოდეს შენი ხალხი მას არ აბანია. არსებული გარემოებიდან გამომდინარე საქართველოს ლეიბორისტული პარტიის გადაწყვეტილებით 2015 წლის 31 ივლისს სასამართლოში შეტანილი იქნა სარჩელი სემეკის, ენერგოკომპანიებისა და ენერგეტიკის სამინისტროს წინააღმდეგ. დღესაც, როგორც 10 წლის წინ, ლეიბორისტული პარტია შენი ინტერესებისათვის ბრძოლის ავანგარდშია, ბრძოლის, რომელიც შენია.